გამარჯობა, თქვენ დღის სტუმარს უყურებთ მეთე ადეიშვილი ვარ. თავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას ჟესტი ციხის საკნიდან ევროპას და საქართველოს. ნიკა გვარამია მორას მე-12 საკნიდან ევროკავშირის ელჩს კარლ ჰარცელს თხოვა, რომ დაგვეხმაროს. ნიკა გვარამიას მეუღლე სოფოლი ლუაშვილი დღეს დილით ევროკავშირის ელჩს ჰარცელს საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისში შეხვდა და ნიკა გვარამიას წერილი პირადად გადასცა, სადაც მთავარი არხის დირექტორი ელჩს თხოვს დაეხმაროს საქართველოს, რომ ევროკომისიამ პოლიტიკ ორი გადაწყვეტილება საქართველოს სასამართლოდ მიიღოს და დააკმაყოფილოს საქართველოს განაცხადი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. წერილში ნიკა გვარამია წერს: მიუხედავად იმისა, რომ ის ქართულ ოცნებას პოლიტიკური ნიშნით ყავს დაკავებული, საქართველო მაინც იმსახურებს ევროპულ ოჯახში ყოფნას და ქვეყანას ახლა ისე სჭირდება ევროპული ოჯახი, როგორც არასდროს. მოდით მოვისმინოთ სოფოს კომენტარი შეხვედრის დასრულების შემდეგ. შევხვდი პირადად ბატონ ელჩს. რა თქმა უნდა, გადავეცი ნიკას წერილი, ორიგინალი წერილის, რომელიც ხელმოწერილია ნიკას მიერ 212 საკანში და გავუზიარე მას ნიკას პოზიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რატომაც ზის ნიკა ციხეში, ეხლა არ არის ამის დრო, გაერთიანების დრო არის და დღეს ისე როგორც არასდროს საქართველოსთვის მნიშვნელოვანია კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ფიქსირებია კარლ ჰარცელს პოზიცია თქვენთან პირადად საუბრობ. პირადად საუბარში ესე ყოველას მოეხსენება, რომ ელჩები და დიპლომატიური წარმომადგენლები პოზიციას არ აფიქსირებენ, თუმცა განწყობა იგრძნობა და ამას ყოველთვის გრძნობთ, რომ მათ ჩვენსავით სურთ, რომ საქართველო მოხვდეს ევროპულ ოჯახში. გავგზავნებ ნიკა გვარამიას თემას სასამართლო მნიშვნელოვან კითხვებზე. პასუხს თავი არიდა. განაჩენი არსებითად დაუსაბუთებელია, ამბობს ომბუდსმენი ნიკა გვარამიას საქმეზე. სახალხო დამცველი დღეს მთავარი არხის გენერალური დირექტორის განაჩენთან დაკავშირებით შემოწმების შედეგებს აქვეყნებს. განაჩენის შესწავლის შემდეგ სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ სასამართლოს მსჯელობა დაუსაბუთებელია. როგორც მსჯავრდების, ისე სასჯელის განსაზღვრის კუთხით. სასამართლო ვერ ასაბუთებს ნიკა გვარამიას პირად დაინტერესებას, თაღლითობას, ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს ან სხვა დანაშაულებრივ ქმედებებს. ამიტომ ომბუდსმენი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ დაუშვებელია მენეჯერის დასჯა მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებისთვის. სახალხო დამცველის დასკვნით, საბოლოო ჯამში სასამართლომ ყველა მნიშვნელოვან სამართლებრივ კითხვაზე პასუხს თავი აარიდა, ამიტომ ომბუდსმენი განაჩენს აფასებს როგორც არსებითად დაუსაბუთებელს და პრეზიდენტ ზურაბიშვილს მოუწოდებს შეიწყალოს უსამართლოდ დაპატიმრებული ნიკა გვარამია. Ombudsman's განცხადებას მის დასკვნას დღეს ხელისუფლებას გამოეხმაურა ევროკავშირისგან უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილების მოლოდინის წინ. კიდევ ერთხელ დაესხა თავს ნინო ლომჯარიას ქართული ოცნება და არა მხოლოდ ნინო ლომჯარიას, უკრაინის ყოფილ სახალხო დამცველსაც კი. მოდით მოვისმინოთ ეს კომენტარები, რომელიც დღეს პარლამენტში გაკეთდა. ქართულ ლომჯარიას მე ურჩევდი, რომ რაღაც ადეკვატური თემები დაკავდეს. რატო ფიქრობს? აპრიორი რატო შეწყალებას რატო მიყავს საქმე? იქნება და ბატონ გვარამიას აქვს საფუძველი, რომ იფიქროს, რომ მართალია და მეორე ინსტანციაზე იდაოს. თუ არ დააგერარი საერთაშორისო არბიტრაჟი, პირდაპირ შეწყალებას რატო გადავიდა? არ არის ეს თემა მისი შეეშვას. მე მახსოვს ბატონი ქალბატონი ლომჯარია, როდესაც უკრაინის სახალხო დამცველი რო დარბოდა ჩვენთან ეზოებში. То радом гаушва. Радом гаушва? იმიტომ რომ სრულ ბრალდებები ვერ დაამტკიცა და ეს ქალი არის სამარცხვინო და გააგდო უკრაინის რადამ. აი ასეთ ადამიანებზე დაყრდნობით მე საქართველოს ხელისუფლებას და ჩვენ სახელმწიფოს მაქვია რა სიტყვებით და რა ეპითეტებით ამკობდა ქალბატონი ლომჯარია. ბოდიში მოიხადოს და მიხედოს თავის საქმეს. პრეზიდენტის კომპეტენციას მე ნამდვილად ვერ შევაფასებ და წინასწარ პროგნოზებს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ რაც შეეხება განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომელიც ბრალდება უსაფუძულოა ან დაუსაბუთებელია და ასე შემდეგ, მე მგონი აქ ცოტა შორსმიმავალია ბრალებში განცხადებები, რომელსაც აკეთებს ომბუდსმენი. არ მგონია რომ ამ შემთხვევაში რელევანტური იყოს. უფრო მეტად პოლიტიკური მეტერძოებით შეიძლება ალბათ აიხსნას ასეთ ტიპის განცხადებები. თავის მხრიდან ყველაზე მეტად დაუსაბუთებელი სხვადასხვა სამკვეთსაც. დღევანდელ პირობებში, როდესაც მთელი ქვეყანა ვართ მობილიზებული იმისთვის, რომ მოხდეს სტატუსის მინიჭება ქვეყნისათვის, სახალხო დამცველს რატომღაც მხოლოდ ერთი ან ორი პატიმარი ახსენდება. მე კითხვა ერთხელ დავსვი და პასუხი ვერ მივიღე, იმიტომ რომ არ არსებობს. თუ არსებობს ისეთი პატიმარი,
რომლის მდგომარეობაც ისეთ დეტალებში იცის სახალხო დამცველმა, როგორც მაგალითად იცის ამ შემთხვევაში პატიმარ სააკაშვილთან დაკავშირებით და ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით. ანუ გამოდის, რომ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ სახალხო დამცველი ირჩევს შერჩევით სახალხო დამცველობას და შერჩევით ადამიანის უფლებების დაცვას. ეს არის მისი პრობლემა, ამიტომაც აქვს მას ისეთი დაბალი რეიტინგი, როგორიც აქვს. დანარჩენს აღარ გავაგრძელებ, ეხლა მთავარი არის, რომ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ მთელი ჩვენი კონცენტრირება იყოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებისკენ, რისი იმედით ჩვენ გვაქვს. ხელისუფლების იძულველზე, ნიკა გვარამიას პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებაზე, საქართველოს მედიისა და გამოხატვის თავისუფლებაზე და პოლიტპატიმრებზე დღეს ევროპარლამენტში დებატები გაიმართება. დღეს მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან ევროპარლამენტარებმა კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე გადაწყვეტილების მიღების წინ ბოლოჯერ უნდა იმსჯელონ საქართველოს შესახებ. ქვეყანა ევროკავშირის პოლიტიკური გადაწყვეტილების მოლოდინშია. მივიღებთ თუ არა კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, ივნისის ბოლოს გახდება ცნობილი. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ევროპული სტრუქტურები საქართველოს სტატუსს მაინც მიანიჭებენ, თუმცა გარკვეული პირობებით დაწესებული პირობები კი ოფიციალურ დოკუმენტებში იქნება გაწერილი და მისი შესრულება მკაცრად გააკონტროლდება. ქართული ოცნების პოზიცია ცოტა ხნის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა საპარლამენტო ტრიბუნიდან გააცნო დღეს საზოგადოებას და შესაძლებლობის მიხედვით ჩვენ შალვა პაპუაშვილის მოსაზრებასაც შემოგთავაზებთ. ახლა კი უნდა გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა უკვე სტუმრებთან ერთად, ლევან ხაბეიშვილი პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და საბა ბუაძე თბილისის საკრებულოს ფრაქცია ლელო პარტნიორობა თბილისისთვის თავმჯდომარე იქნებიან ჩვენი სტუმრები. მაშასე, ვიწყებთ გადაცემას სტუმრებთან ერთად. ლევან ხაბეიშვილი უნდა ჩავხვდეთ პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, მან ცოტა ხნის წინ მოისმინა შალვა პაპუაშვილის გამოსვლა. ბატონო ლევან, მე უკვე ეთერში ვიყავი, როცა შალვა პაპუაშვილმა დაიწყო თავისი პოზიციის გაცნობა, უბრალოდ ქართული ოცნების პოზიციის გაცნობა. თუ შეგიძლიათ გვითხარით, რა მოისმინეთ პარლამენტის თავმჯდომარისგან ტრიბუნიდან? პირველში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პარლამენტის თავმჯდომარეთ წოდებული ადამიანი, რომელიც ნომინალურ ფიგურად არის წარმოდგენილი დღეს და მათ შორის საუბრობს რაღაც კონკრეტულ მიღწევებზე, მათ შორის ევროკავშირზე საუბრობენ ერთი ხელი და მეორე ხელი ჩარლ მიშელს დაუხიეს დოკუმენტი და ნაკუწები გაუგზავნეს ფაქტობრივად და ამასობაში ამბობენ, რომ ჩვენო ევროპული ოჯახის წევრობა გვინდაო, შემდეგ ევროპარლამენტარებს ლანძღავდნენ. მე ზარკუას კომენტარი მოვისმინეს, სასაცილო კაცი ამ ბოლო დროს რაღაცნაირად ამ ეს ადამიანი იღებს ხოლმე საკუთარ თავს, იმიტომ რომ ყველაფრის მკადრებელია და ყველა ევროპარლამენტარს ლანძღავს ზარქუა, გეგონება თვითონ რამეს წარმოადგენდეს იმ ევროპარლამენტარებს, რომელთაც ლობირება უნდა გაუწიოს ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას. აი იმ ხალხზე კუბილიუსიდან დაწყებული აყენებენ შეურაცხყოფას, ხო? კუბილიუსი ყველას დიდ პარტიას წარმოადგენს, სახალხო პარტიას ევროპარლამენტში. ანუ წარმოუდგენელია ამ ადამიანების აგრესია ჩვენს პარტნიორებზე. აი ზა მარტივად რო ახსნათ, ესე იგი ევროკავშირის ოჯახის წევრობა გვინდა, კონკრეტულ ოჯახში სახლის კარზე ვაკუნებთ, იქ გვეუბნებიან, რომ ფეხები გაქვთ ტალახიანი და უკაცრავად და ფუნიანი და არსე ხარ და ფეხები უნდა გაიწმინოთ, აქ ვერ შემოგიშვებთ ტალახიანი ფეხებით, ხო? უმარტივესი რამეა და ესენი ამბობენ, რომ რას ლაპარაკობთ, რას ქვია ფეხები გავიწმინოთ და რას ქვია ეს უკაცრავად და ფუნა, რომელიც ფეხზე გვაქვს, მოვიშოროთ. ან რას ქვია, რომ მე რა რომ ყარს კაცო აკაურობა და მე რა რომ სასამართლო არ არის, მე რა რომ დამოუკიდე, მე რა რომ თავისუფლება არა, მე რა რომ ნიკა გვარამია მედია მენეჯერი ციხეში გამოვკეტეთ, რატო? იმიტომ რომ ის ყოველდღე ყვებოდა ადამიანების გაჭირებაზე, კორუფციაზე, დოლარის კურსის ცვალებადობა როგორ არის ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული და როგორ ხეიროს ამით ბიძინა ივანიშვილი, რუსი ოლიგარქი. აი ამას ყვებოდა ხოლმე მაგალითად ნიკა გვარამია. ყვებოდა ტრანსნაციონალურ დანაშაულზე, რომელშიც ლილოვაშვილია ჩართული, რომელშიც უჩამამაცაშვილია ჩართული, რომელშიც უამრავი მაგალითად თანამდებობის პირია. ამაზე ლაპარაკობდა საჯარო დღიათ, ლაპარაკობდა ემიგრაციაზე, რომ ხალხი გარბის ქვეყნიდან, ლაპარაკობდა იმაზე, რომ ქვეყანაში თავისუფლება არ არის და პოლიტიკური გადაწყვეტილებები გამოდის მათ შორის იმ ადამიანებზე, ვინც ხელისუფლებას უბრალოდ არ მოსწონს, აი ეს არ მოსწონს. მე აი მაგალითად ლაპარაკობდა იმაზე, რომ ისტორიის გადაწერა უნდა ქართულ ოცნებას და მიგვაქანებენ რუსეთის
არის უკაცრავად და დუმაში პირდაპირ. ამასობაში აი მაგალითად ნიკა გვარამია იყო ადამიანი, რომელიც ყოველდღიურად მისი საქმიანობიდან გამომდინარე, ანუ იყო თავარი, ასე ვთქვათ, იარაღი ხალხისთვის, ხალხის ხელში, რომელიც საუბრობდა სიმართლეს, ადამიანს, რომელსაც ეშინიათ, ვერ საუბრობენ ადამიანს, რომელსაც რაღაცით დაკავშირებულები არიან ხელისუფლების ანაზღაურებაზე და ასე შემდეგ. ვიცით რომ დევნაა, ხო, თავისუფალი აზრის გამოხატვა ამ ქვეყანაში ისჯება სამსახური და გათავისუფლებით, ეხა სადაც იულიონ გაგოშიძეს გაათავისუფლებენ სამსახურიდან, ხო, საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ? ანუ იმ ქვეყანაში რომ დევნაა მიმართულებით, ყველა კარგად ხედავთ, ხო, იგივე რასაც წულუკიანი აკეთებს ეხა კულტურის სამინისტროში, წარმოუდგენელი რამეა, ხო, ფაქტობრივად პროფესიონალ ადამიანებს ერთმანეთის მიყოლებით ათავისუფლებს, იმიტომ რომ მას არ მოსწონს ეს ეუნდა, ეგეთი ხოში აქვს უკაცრავად ჟარგონზე დილი ხორი აქვს და ამას აკეთებს. ანუ ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ და ეს კაცი რაღაცეებს იპრანჭებოდა? ამასობაში არ დაგვაუწყდეს მესამე პრეზიდენტ, რომელიც ტყვეობაში ყავთ ერთადერთი მიზნით, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ეს საკითხი ცხადია ნომერ პირველი იქნება და ასე ვთქვათ, პრობლემა ხო, როცა პრეზიდენტს კლავენ ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის უფლების გარეშე ციხეში, ცხადია, იქ სხვაზე ლაპარაკი უბრალოდ აღარ შეიძლება, წარმოუდგენელია, მაგრამ ამას აკეთებენ, იმიტომ რომ აი ადამიანებს ეუბნებიან, რომ კი ხშიათ თქვენ, მაგრამ აი მიშას ხომ კლავთ კაცო და ეხა ნახეთ ეს სანახაობა. აა ემიგრაციაში გარბი ხართ, არაუშავს გვარამია ჩავსვით ციხეში და იყავით ეხლა კმაყოფილები, აბა რა გინდათ კაცო, აბა ეხა მეტი რა გავაკეთოთ ჩვენ, პური გაძვირ და ზეთი გა, არაუშავს აი აგერ სააკაშვილს ამყოფეთ ძიმე მდგომარეობაში. ანუ ხელისუფლება მუდმივად დაკავებულია პოლიტიკური ოპონენტებს და ვინი აკავებს ეხა მიშასაც, გინდა ნიკა გვარამიას, ხო, აი მოსამართლე მურუსიძე, რომელმაც 900,000 ლარის ქონება შეიძინა უკანასკნელ 2 წელიწადში, ჩახედეთ მის დეკლარაციას და თუ გაუშვა საგამოძიებო უცხებებს, კითხვა საიდან უფრო დეტალურად რომ გითხრათ ბატონო, და 100,000-ები ქონებაში. უფრო დეტალურად რომ გითხრათ ეს ინფორმაცია. ხო, არა დეტალურად რა, დეკლარაციაში შეხვალ და ნახავთ რომ მურუსიძემ აი პანდემია რო იყო, გაგანია პანდემია რო იყო და ეკონომიკური კრიზისი და ადამიანები თვით გადარჩენისთვის რომ იბრძოდნენ პირდაპირ აი ამ პერიოდში დაახლოებით 400,000-დან 500,000-ამდე, 900,000 ლარი გადაიხადა ავტომობილში, სახლში და რემონტში. ანუ არა ინტერესებს ეს მოსამართლემ რანაირად იშოვა 900,000? ან რატო არ გადაინტერესა საგამოძიებო უწყებები, როცა ტყე აჩუქა ახალ წელს მოსახლეობის ქონება, ტყე ბაკურიანში პრემიერმა ხელი მოაწერა და აჩუქა მის მეუღლეს, გადასცა 59 წლით, ეხლა არ მიჩუქნიაო მე რე იტყვის, ეგო ტყუილია, 59 წლით ტყე გადასცა. ამით რატო არავინ არ ინტერესდება? ან ღარიბაშვილზე ხო თქვა ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე, რომ მაგან და მისმა ნათესავებმაო მილიონები მოიპარეს და ცუდი ბიჭიაო. ვინმე მოკითხა ის მილიონება მათი ნათესავები მოიკითხა ვინმე? ან მათი ნათესავები დაკავებულები არიან თუ ეს მილიონობით ლარი დაბრუნდა? ხომ მსგავსი არაფერი არ მომხდარა? ანუ ფეხის თითიდან თავის თმის ღერამდე ეს ხალხი არის კორუფციაში და სხვას ედავებიან კორუფციას. სააკაშვილმა რაღაცა რედბული დაალევინაო ჰილარი კლინტონსო უნდა დავაპატიმროთ ამის გამო, რაღაცა პიჯაკები შეიძინაო და ამასობაში კახი კალაძემ ერთი ხელმოწერით, ეს ხო არ არის კორუფცია, მე ეს ხო არ არის თემა, რომელიც მაგალითად რაიმე დასკვნის სახით დაედო? არა, მე გეტყვით ეხა ოფიციალური ამბავი რა არის. 80 მილიონი დოლარით დაგვაჯარიმეს კალაძის ერთი ხელმოწერის გამო და სხვათა შორის რუსებმა მოგვიგეს დავა. რუსებმა, ანუ საუბარია დაახლოებით 240 მილიონ ლარზე, მისი ენერგეტიკის გაზპრომთან ხელმოწერაზე დავა, საერთაშორისო დავა წავაგეთ. ხვდებით? ეს 80 მილიონი დოლარი მოკითხავინ მე? ანუ ეს ხო არ არის რომ აი მაგალითად ეგო კაცო ტყვილია, ეგო არ არის მართალი რომ ამბობენ? ეს ხო დადასტურებული ეგო, ხო თავად სამინისტრომ წააგო ეგ დავა, ანუ საქართველოს ხო წააგო ეგ დავა? ის 80 მილიონი დოლარი, 240 მილიონი ლარი კალაძეს მოკითხავინ მე? ან იმ 240 მილიონი ლარი და თავისი წილი რამდენი იყო და რა ატკატის სახით რამდენი იყო, ვინმე მოკითხა? აი ეგ არის ისეთი ქვეყანა, სადაც ცხოვრობთ ადამიანები, ვინც უპირისპირდებიან რუს ოლიგარქს და უბრალოდ არ არიან მათ მონურ მორჩილებაში, ხო? იმ ადამიანებს ძევლიან. ახლა პაპუაშვილიდან დაწყებული სხვა ადამიანები, რომლებიც პარლამენტის საქმიანობაზე ლაპარაკობენ, ერთი შეკითხვა, მთავრობა რომ მოდის ხოლმე, გეფიცებით, ჯერ ახალ შეურაცხყოფას აყენებენ პარლამენტს. ამათ გონიათ რომ არიან მეტაშეები, ანუ ღარიბაშვილს ხო მეტაშეები დაყვებიან ხოლმე, რომ მადლობა მართლმადიდებლობისთვის რო ეუბნებიან. ეუბნებიან პრემიერ-მინისტრს, რომელიც მეუფეებს მის პირობებში, მეუფეებს და მამოებს უსმენ და კრებსებს ადგენენ. აი ხალხს ეუბნებიან, ეგენიო, ეკლესიურები ხართო თქვენო, უიმე დედა რა, როგორი კარგი მართლმადიდებლები ხართო, ესე იგი მთავრობას, რომელიც მამოებს უსმენს. აი ეგეთი მეტაშეები გონიათ ამათ თავი, აქ რომ მოდის მთავრობის წევრი, თქვენ ხوار გონიათ რამე კითხვა გქონდათ? აა დიდი მადლობა ამისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, დიდი მადლობა რომ ასეთი კარგები, დიდი კითხვა არა აქვს, შენიშვნა არა აქვს. პარლამენტში რომ მოდიან მარტო ხოტმა უნდა ასხან და იგივეს ვისმენთ ეხა პაპუაშვილისგან.
გასაგებია. ლევან, ერთი ასეთი კითხვა მაქვს. ევროკავშირის ქვეყანა არის ახლა უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილების მოლოდინში, რომელიც შეიძლება იყოს უკანასკნელი შანსი ჩვენი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ან გადავალთ რელსზე, რომელიც მიდის საქართველოს ისტორიულ ოჯახში ევროპაში, ან დაურჩებით იმ ჭაობში, რომელიც პირდაპირ უკავშირდება რუსეთს და სტაგნაციას, ავტორიტარიზაციას და დიქტატურას. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ პირადად? 23-24 ივნის დღეს არის დებატები დანიშნული ევროპარლამენტში, სადაც უნდა იმსჯელონ იმ საკითხებზე, რომელზეც ახლა თქვენ ლაპარაკობთ. შეიძლება ასე კონკრეტულად кейსებით არ განიხილონ, მაგრამ ის, რომ საქართველო დემოკრატიზაციის პროცესში ჩამოვარდა ყველა რეიტინგში, ის, რომ მედიის თავისუფლების კუთხით მე-60-დან 99 ადგილზე აღმოჩნდით, ის, რომ პოლიტპატიმრები გვყავს, ის, რომ მთავარი არქის დირექტორი არის დაპატიმრებული და ის, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტს კლავენ ამ ხელისუფლების პოლიტიკის წყალობით, ეს იქნება დღეს ევროპარლამენტში სასაუბრო თემა. რა თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ ამ საკითხებთან დაკავშირებით? იყო თუ არა კითხვების დასმის შესაძლებლობა და რას ამბობენ ზოგადად, როცა თქვენ კოლეგებთან ერთად ქართული ოცნებიდან საუბრობთ საქართველოს პერსპექტივაზე? ნახეთ, ჯერ აუცილებლად უნდა ვთქვათ იმ ღვაწლზე, რაც პრეზიდენტ სააკაშვილს გაიცნეთ 2003 წელი: კორუფცია, ჭაობი, კრიმინალი, უბედურება. ხო, არანაირი სერვისი ქვეყანაში, არანაირი ინსტიტუტი არ მუშაობდა, არ არსებობდა, მორღვეული იყო, უბრალოდ შემოფარგლული იყო ტერიტორია და ერთხმა სახელმწიფო და ბიუჯეტი იყო 300-400 მილიონი, მუდმივად სეკვესტრი იყო. ანუ თბილის რომ ბიუჯეტი აქვს, დღეს იმის ნახევარი იყო საქართველოს ბიუჯეტი, რომელიც არ სრულდებოდა. ქაღალდზე ეწერა უბრალოდ, არც ერთი სტრუქტურა არ მუშაობდა. მუდმივად სეკვესტრი იყო ამ ბიუჯეტის. დაუხურავი არა ჯარი, რა ვიცი, რა გატკა, ხო არ გვაქვს რომ რამე ჩამოვაგდოთო, მაშინდელითა ჩაუცმელი თავდაცვის მინისტრი ამბობდა, ხო? მასაც ცალცალი ბოტები ეცვა საწყალს, იმიტომ რომ არ იყო, ჩასაცმელი არ ქონდა ჯარს და საჭმელი არ ქონდა. ეგეთი ქვეყნიდან გააკეთა სააკაშვილმა ქვეყანა და მისმა გუნდმა და ქართველმა ხალხმა, ცხადია ხალხთან ერთად, რომელსაც დღეს ესეთი ამბიცია გვაქვს ევროკავშირში რომ შევიდე და ამ 8 წლის განმავლობაში ახალხელსულა შეიძლება ბევრი ნაბიჯი უნდა გადაგვიდეს წინ. ეს იქნებოდა კარგი და მათ შორის სხვა თემებზე უნდა ლაპარაკობდეთ და ოპონირებას უწევდე მე ხელისუფლებას და არა იმაზე, რაზეც საუბედურო დღეს გვიწევს საუბარი. იგივე თქვენ ახსენეთ ევროკავშირის, რომ მე არც უშვებ, პირდაპირ გეუბნებით, არც უშვებ დაშვების დონეზეც კი, რომ ამას არ მოგცემენ. ცხადია მოგცემენ, აი მაყურებელმა უნდა იცოდეს. ეგ იქნება ტრაგედია, აი დაშვებასაც კი არ ვაკეთებ, რომ არ მოგცემენ და ასევე უნდა იცოდეს მაყურებელმა, რომ აი ხელისუფლება ხო ამბობს, რომ ეგენიო დადიანო იქითო რაღაცა ხარს, ანუ არ უჭერენო ჩვენო და სიგიჟეებს ლაპარაკობენ. ჩვენ რომელ პარტიაშიც ვართ გაწევრიანებული, ხო, დი ყველაზე დიდ სახალხო პარტიაში. მაგრამ პარტიამ მიიღო საქართველოს ხარდამჭერი რეზოლუცია. ასევე ოპოზიციონერების ხო ალდეში არიან გაწევრიანებული, იქაც მიიღეს ჩვენი სახელმწიფოს ხარდამჭერი რეზოლუცია. ჩვენ სადაც ვართ წარმოდგენილები, რომელ ევროპულ ოჯახში, პარტიებში, ასე ვთქვათ, გაერთიანებებში თუ არ წარმოდგენილები, ჩვენმა პარტნიორებმა ყველა მიიღო ჩვენი სახელმწიფოს ხარდამჭერი რეზოლუცია და ამ ადამიანებს უნდა აუხსნათ ეს და უთხრათ, რომ ისინი ყულს ტირაჟინებენ. ახლა გუშინ შემდეგ კი უკვე ვეღარც საუბრობენ ამაზე, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ჩვენმა პარტნიორებმა ყველა მიიღო საქართველოს ხარდამჭერი რეზოლუცია და მეტიც ზუსტად იგივე სამომე, რასაც ჩვენ. ანუ საქართველო, ქართველი ხალხი იმსახურებს ევროკავშირის ოჯახის წევრობას, მაგრამ ამასობაში სანქცირებული უნდა იყოს რუსი ოლიგარქი, ბიძინა ივანიშვილი, პროკურორები, მოსამართლეები, რომლებიც მოასხდნენ ამ ქვეყანას ფაქტობრივად და ევროპულ მომავალს ჩვენი ქვეყნას, ასე ვთქვათ, უქმნიან საფრთხეს. აი ერთი ერთში იმას იმეორებს ეს ხალხი და ასე ვთქვათ, საუბრობს, რაც ჩემი აზრით საქართველოს მოქალაქეებს უდიდესი ნაწილი ფიქრობს. ჩვენ ნამდვილად გვინდა ევროპული ოჯახის წევრები და რო გვეუბნებიან იქ, რომ ფეხები ტალახიანი გაქვთ, მაგას გაწმენდა უნდა ძვირფასებო და არა ზარქუას კომენტარები, რა სისულელე ბოდვები ჩაჭირო ჩაუგდები და ნებისმიერი რამის მთქმელია. ხვალ გამოვა და ნები ამერიკის პრეზიდენტს გალანძღავს უშველი სიტყვები, თუ ჩაჩი ეს მიუვა. მადლობა. გაკეთებელია. უკაცრავად და სპასობნია. ყველაფერზე წამსვლელია ეს კაცი, იმიტომ რომ ზოგადად რო ზარ პარლამენტში რომ დადის, ხო, მისი დამსახურება კი არა მონურ მორჩილებაში რომ და კარგი მონა ყმაროა, იმიტომ ის პარლამენტში რომ რამე შექმნა ახლა ზარქუამ და გააკეთა და 38 საკანონმდებლო ინიციატივა ქონდა, რა კანონი მივიღეთო პაპუაშვილი წერა და თავს 18 კანონი თქვა, 38 ხომ მეიღეს 18 კანონი თქვან, რომელიც ხალხს წაადგა, მოკლა თქვენი ოპერატორი რომ მიტყვის რომ აი მე შემეხო ეს კანონი უი რა კარგია, აი 38-დან 18 თქვან, აი რა თუ კიდე ერთი თქვან, რომელი შეეხო ხალხს, ხალხს უძვირდება ცხოვრება, გაზიც გააძვირეს, ელექტროენერგიაც გააძვირეს, ყველაფერი ძვირდება აბსოლუტურად. მადლობა ბატონო ლევან.
კანონებს იღებ და ტაშვე და უკვე დედა რა კაი რამაგარია მე გამოვა ზარქვა ნებისმიერ ამეს გააპრავებს აი ნებისმიერს შესაბამისად ესე იგი მე და თქვენ მე მგონი ზარქვა სიყვარულში უნდა შევეცილოთ ერთმანეთს ჩემი საყვარელი რესპონდენტია რაკეთებ რო ეს სტატუსი მოგცენ მადლობა მადლობა ლევან ხაბეიშვილს მე მას დავემშვიდობები ზარქვა სიყვარულში მე და შინ ვეცილებით მე და თქვენ ვეცილებით ერთმანეთს აშკარად ნახვამდის გემშვიდობებით ახლა საბაბუაძესთან გავაგრძელებ საუბარს ალელო საქართველოს პარტნიორობა თბილისისთვის საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარეს მასპინძლობთ ჩვენთან სტუდიაში საბა მოგესალმებით მოდი სანამ არსებით საკითხებზე გავაგრძელებთ მსჯელობას ზუსტად ვინ გამოხატავს ქართული ოცნების სახეს და ხატებას ისე ზუსტად როგორც არავინ ზარქუა თუ კობახიძე და ვერც ერთი სიყვარულში ვერ შეგეცილებით ნამდვილად. თქვენ უფრო მაგრამ სიყვარულს თუ რატო? ნამდვილად. იცით, მე მგონი ხუმრობის მიღმა რო ვთქვათ, ივანიშვილმა ზუსტად ეს გააკეთა, რომ აბსოლუტურად უსახური ადამიანებისგან ჩამოაყალიბა რაღაც გუნდი, რითიც ცდილობს რომ პოლიტიკა მოკლას და სახეს ვერც ერთი ვერ განასახიერებს და სხვა რას განასახიერებენ ეს თვითონ დაირქვან. თვითონ ივანიშვილმა ცოტა შორის გითხრა რომ რაც გინდათ ის დაუძახეთო ჩემს პირველ პაჟსო. ღარიბა სახელიც გინდათ ის დაარქვითო ამიტომ ღარიბაშვილი მაინც უნიკუმია და მიუყვეთ ივანიშვილის ამ აი ზარქუა და კობახიძე კი ეჯიბრებიან ერთმანეთს ქართული ოცნების სურათ ხატად ხო ეს არის სინამდვილეშია ანუ ეხლა ქართული ოცნების შიგნით ჩეჯიბრი რაში მიდის ვინ უკეთეს იდეას გააკეთებს იტყვის ვინ საქმეს უკეთესად გააკეთებს თუ ვინ უფრო ხმამაღლა და ლამაზად და გაპრანჭულად იტყვის უფრო დიდ უტიფრობას და სისულელეს და სიძულს ვინ უფრო მეტად ამოაფრქვევს აი ეს არის მართველი პარტიის კრედო ერთმანეთთან სიძულვილში შეჯიბრი რაღაცა ვირთხების რბოლა აბსოლუტურად ამაზრზენი რომელსაც ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი სახელმწიფოს ინტერესი ეწირება საბა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ პირველი მოდით დავიწყოთ დღევანდელი დღით დღეს დებატებია ევროპარლამენტში იპიპის რეზოლუცია რომელიც ჩემი აზრით იყო უმკაცრესი რომელიც დღეს მედიის თავისუფლებაზე იმსჯელებს ევროპელ პოლიტიკოსებთან ერთად და წარმოაჩენს საქართველოში არსებულ პრობლემებს მათ შორის მეხუთე მოხლში იპიპის რეზოლუციაში ჩაწერილია ის რომ უნდა დასანქცირდეს ბიძინა ივანიშვილი და ის პროკურორები და მოსამართლეები რომლებიც ღალატობენ ფიცს რომელიც დადეს კონსტიტუციის და კანონის წინაშე და რომლებიც ხელს უშლიან და აბრკოლებენ საქართველოს დემოკრატიზაციის გზას თეა მე ვფიქრობ რომ ევროპარლამენტის რეაქცია არის ძალიან სწორი და დროული და ის შეფასებები რომელიც კეთდება და ეს არის ჩვენი მუშაობის შედეგი ქართული ოპოზიციის რომელიც ემუშავება ევროპელ პარტნიორებს და ჩვენ იმ პოლიტიკურ ჯგუფების სახით რომელშიც ვართ გაწევრიანებული ვცდილობთ რომ რაღაც ზეგავლენა გქონდეს პროცესზე ჩვენ მაგალითად ალდეში გავაკეთეთ რეზოლუციის ინიცირება ალდე ასევე არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პოლიტიკური ჯგუფი ევროპარლამენტში და ვცდილობთ რომ დავაკომპენსიროთ ის ძალიან სერიოზული დანაშაული რომელსაც ჩადის ქართული ოცნება ჩვენი ხალხის წინაშე იმიტომ რომ ქართული ხალხი იმსახურებს ევროკავშირში წევრობას მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ყავს საშინელი ხელისუფლება ჩვენ რაღაცნაირად წლების განმავლობაში ვიყავით ჩაკეტილი ოთახში ხო და ეხლა ეს კარი იხსნება ნელ-ნელა და ჩვენ არც ფეხსაცმელი გვაქვს, არც ჩარვალი გვაქვს, არც საცვალი გვაქვს, არაფერი. ყველაფერი დაიტაცა ამ ხელისუფლებამ და აი ესეთ შიშველ მდგომარეობაში გვიწევს რომ დავეციოთ იმ მატარებელს რომელიც გარბის ჩვენ. და ლევან ხაბეიშვილს თუ დავესესხებით? ფუნაშიც გვაქვს ფეხი, კი, ბატონო. საშილად გამოვიყურებით ანუ ძალიან შიშლები და ნეხში ფეხით ნამდვილად ძალიან რთული არის რომ მიხვიდე იმ მიზნამდე მაგრამ კარგად უნდა ისმოდეს ყველას რომ ქართული ხალხი არ უნდა დაისაჯოს ქართული ხალხი იმსახურებს იმას რომ იყოს დასავლური სამყაროს უკვე ფორმალურად განუყოფელი ნაწილი იმიტომ რომ ყველა ეტაპზე ჩვენ ვაჩვენეთ სად არის ჩვენი ღირებულებები საქმით გვიჩვენებია ხო ის 80% რომ ვამბობთ რომელიც უჭერს მხარს ევროპაში ინტეგრაციას ყველა საკვანძო მომენტში ეს ხალხი თავის საქმეს ამბობდა და ამბობს და აი ზუსტად ამ ხალხის ადგილი არის ევროპულ ოჯახში რომელმაც თავად ხელისუფლებისგან მიუხედავად დაამტკიცა რომ ჩვენ გვეკუთვნის ევროკავშირის წევრობა. ეხლა მეორე არის რა დაბკოლებებს გვიქმნიან ამ გზაზე.
და ნიკა გვარამიას დაპატიმრება ნამდვილად არის. ეს მნიშვნელოვანია და საინამ ნიკა გვარამიას პატიმრობაზე და ომბუდსმენის სახალხო დამცველის ახალგაზრდა იურისტის მიერ მომზადებულ დასკვნაზე გავაკეთებდით აქცენტს. შეაფასეთ თუ შეიძლება ჟესტი, რაც ნიკამ გააკეთა დღეს ევროკავშირის ელჩს კარლ ჰარცელს, რომელმაც ასეთი მიმართვა გააკეთა რამდენიმე დღის წინ, დაგვეხმარეთ, რომ დაგეხმაროთ. დღეს ნიკამ მიწერა, რომ დაგვეხმარეთ, რომ ევროკომისიამ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება საქართველოს სასარგებლოდ და მხარი დაუჭიროს საქართველოს ევროკავშირის ძალიან სწორი საღი და ჯანსაღი პოზიცია არის და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ამ დაპატიმრებით და ესეთი სამარცხვინო საქციელი გვარამიას კი არ აკლდება რამე ან ნებისმიერ სხვა ადამიანს კი არ აკლდება რამე, რომელიც პოლიტიკურ დევნას განიცდის, ამ ქვეყანას აკლდება. ნამდვილად სწორი გზავნილი იყო, დროული გზავნილი იყო, მით უფრო რომ ჩვენ გვესმის, რომ ხელისუფლება იყენებს აი ამ რაღ სამარცხვინო პროპაგანდას, რომ თურმე ადამიანები, რომელიც მათ ოპოზიციაში არიან, თურმე ევროკავშირში ინტეგრაციას აბრკოლებენ და უშლიან ხელს და ყველა, ვისაც ასე ცისულელეს აბრალებენ, უკლებლივ ყველამ აბსოლუტურად ღიად და დაუფარავად მიმართვები გაუგზავნა, პარტნიორებს ემუშავება, აი ადამიან, რომელიც პოლიტიკურად იდევნება, იცლის იმისთვის, რომ და ციხეში არის, იცლის იმისთვის, რომ ასეთი მიმართვა გაუგზავნოს და მე მგონი ნათელი არის, ძალიან მკაფიო არის, ვის უნდა ამ ქვეყანაში ევროკავშირში ინტეგრაცია და ვინ არის მზად, რომ გადადოს აბსოლუტურად ყველაფერი გვერდზე და ვინ არის მზად, რომ საკუთარ ვიწრო პარტიულ და ერთი ადამიანის რაღაც ახირებებს გადააყოლოს აი ამ ქვეყნის მომავალი, იმიტომ რომ ივანიშვილისთვის საქართველოს ევროკავშირში თუ არ იქნება, გაცილებით უფრო მარტივი იქნება, რომ თავისი ეს რაღაცა ფსიქოპატიური აკვიატებები განახორციელოს მარტივად, მაგრამ ეს ასე არ მოხდება. ჩვენ ბევრს ვლაპარაკობთ პრობლემაზე, მე საზოგადოებას მინდა რაღაცა იმედის თვალით დავანახო სიტუაცია. ჩვენ აუცილებლად დავძლევთ აი ამ ჭაობს, აუცილებლად საქართველოს გახდება დასავლური სამყაროს ფორმალური და ფორმალურად უკვე გახდება დასავლური სამყაროს განუყოფელი ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ქარტეხილი გამოგვივლია და ბიძინა ევანიშვილი და ქართული ოცნება ნამდვილად არ არის იმ მასშტაბის ჭირი, რომ ხალხმა ვერ დაძლიოს. ამიტომაც ჩვენ აუცილებლად დავიმკვიდრებთ ადგილს იქ, სადაც გვეკუთვნის, სადაც მათ შორის საკუთარი სიცოცხლის დათმობის ხარჯზე ადამიანები მიგვიძღვებოდნენ წლების განმავლობაში. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად, თუმცა მაინც ალბათ რთულად ყოფილა საქართველოს თავისუფალი საქართველოს ისტორიაში ყოველ შემთხვევაში ისეთი მძიმე გზა გასაყარი, როგორცაც ახლა ვდგავართ. რა გაძლევთ ამ ოპტიმიზმის საფუძველს მაშინ, როცა ქვეყანაში ყავს პოლიტიკური პატიმრები, მაშინ როცა კორუფციამ დაიწყო თავიდან აყვავება ამ ქვეყანაში, ადამიანის უფლებების მხრივ უმძიმესი მდგომარეობა აღარაფერს ვიტყვი მედიის თავისუფლებაზე, თუნდაც ჩვენი კომპანიის მაგალითზე ნიკა გვარამიას დაპატიმრება არის ერთ-ერთი უმძიმესი ფურცელი საქართველოს მედიის ისტორიაში, თან თუ გავითვალისწინებთ იმ დასკვნებს, რომელსაც ყველაზე კომპეტენტური არასამთავრობო სექტორი აკეთებს, უგულისხმობ გამჭვირვალობა საქართველოს ახალგაზრდა იურისტებს და სულ ბოლოს დღეს უკვე სახალხო დამცველმაც კი თქვა, რომ აბსოლუტურად დაუსაბუთებელია ის განაჩენი, რომელიც გამოიტანა მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძემ. არავი ვის ჯერა ამის, აი ამ ბრალის, რომელიც ქართულ, მე მაქვს ხოლმე კომუნიკაცია ქართული ოცნების წარმომადგენლებთანაც და რამდენიმესგან მომისმენია აბსოლუტურად ღიად და დაუფარავად პირისპირ საუბარში, რომ ეს ამას არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ ქონია და ყველა კარგად ხვდება, რასთან გვაქვს საქმე. ეს არის ერთი ადამიანის პერსონალური ვენდეტა ნიკა გვარამიას წინააღმდეგ და მეორე მხრივ მისგან თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. და ერთი ადამიანის პერსონალურ ქვეყანას როგორ მისცემენ კანდიდატის სტატუსს მაშინ აი ამ მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი ცდილობს სახელმწიფო ინსტიტუტების და სახელმწიფოს მიტაცებას, ხალხს ხომ ვერ მიიტაცებს, ხო? იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არის მოსახლეობის დიდი ნაწილი და უმრავლესობა. კი ბატონო, მაგრამ ეხა მოდი ასე ვთქვათ, რა ამ ქვეყანაში საბედნიეროდ არსებობს უმრავლესობა, რომელიც ივანიშვილის წინააღმდეგ არის, რომელმაც აი ამ ფალსიფიცირებული და ნაძალადევი არჩევნების შედეგათაც კი ხმა არ მისცა ქართულ ოცნებას. ოღონდ არჩევნებიც მიტაცებულია, შედეგებიც მიტაცებულია. და ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ. კი და ამის ფონზეც კი მიტაცებული შედეგებითაც კი ოპოზიციის შედეგი არის მეტი ვიდრე ქართულ ოცნებას. რა გამოსავალი ხრჩება იმ შემთხვევაში, თუ სიტუაცია, მე არანაირად არ მინდა სიტუაციის სირთულე დავაკნინო, ნამდვილად
ურთულეს სიტუაციაში ვარ, იმიტომ რომ თამასა ძალიან აიწია თამასა, იმიტომ რომ ეხლა გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ჩვენ გადავდგათ ის ნაბიჯები, რომელსაც სხვა სიტუაციაში ვერ გადავდგავდით და შევხვდით აი ამ მაჩანჩალა ხელისუფლებასთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით უკეთესად შეიძლებოდა რომ მომზადებული ყოფილიყავით აი ამ ისტორიული შანსისათვის. გაცილებით უკეთესი სასამართლო შეიძლებოდა ყოლა და ეს კიდე ხმადაბალი ნათქვამი არის. შეიძლებოდა ფარცხალძისგან თავისუფალი პროკურატურით შევხვედროდით, შეიძლებოდა შევხვედროდით აი ამ ჩამყაყებული კორუფციული სისტემის გარეშე. და ყველა ფეხის ნაბიჯზე არის დღეს კორუფცია. ყველა აბსოლუტურად ყველა ფეხის ნაბიჯზე და ჩვენი ევროპელი პარტნიორები პირდაპირ მოგვიწოდებენ რომ შექმნით დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სააგენტო, რომლის შესახებაც მე ჩვენ დავაინიცირეთ პარლამენტში კანონპროექტი, მაგრამ ამ ხელისუფლებას არაინტერესებს, არაინტერესებს, ანუ ეს ერთი წუთით არ დგამენ ნაბიჯს აი ამ რაღაც ვიწრო პარტიული პოლიტიკური ინტერესების მიღმა. და ამას ეწირება ქვეყნის ინტერესი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ პირობებზე იყო საუბარი. ლევანმაც ახსენა ჯეზუიაკიც რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს წევრი და ხელმძღვანელიც ამბობს, რომ საქართველოს შესაძლოა მისცენ სტატუსი ოღონდ გარკვეული დათქმებით და პირობებით, პირობების შეუსრულებლობის შემთხვევაში ჩვენ სტატუსი არ გვექნება. ეს პირობები უკვე კარგად ვიცით რა არის, ეს არის სასამართლოს თავისუფლება, რომელსაც არაფრით არ თანხმდება ეს ხელისუფლება. აი ამ ბერკეც არის. როგორ უნდა დათანხმდეს სასამართლოს თავისუფლებას, როცა სასამართლოს და მაშინ გამოდის სტატუსაც არ მიიღებს. ჯიბის სასამართლოზე დგას ეს ხელისუფლება. რაზე დგას ქართული ოცნება? ეს არის მურუსიძე ჩინჩაძის სასამართლო, ეს არის პროკურატურა, ეს არის სუსი, რომელიც საცულებში და ახსარებებში იქეკება, ეს არის ძალადობა და ეს არის მოსყიდვა და ადამიანების დურების ხარჯზე შემდეგ ხმების ყიდვა. იმიტომ რომ ქართული ოცნების პირობებში თითქმის გაორმაგდა სოციალური დახმარების მიმღებთა რაოდენობა, სადღაც 680,000-მდე არის გაზრდილი, მაგრამ 7 წლის განმავლობაში არც ერთი თეთრით არ გაზრდილა სოციალური დახმარების რაოდენობა. კი ბატონო. და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ეს ხალხი არის ყველაზე მოწყვლადი. ხელისუფლება, ამაზე დგას ეს ხელისუფლება. აი ამ რამდენიმე სვეტზე და ერთი სვეტის გამოცვლაც გამოიწვევს ამ ხელისუფლების გარდაუვალ ჩამოშლას. იმიტომ რომ არანაირ დემოკრატიულ და პოზიტიურ ღირებულებაზე ეს ხელისუფლება უკვე დიდი ხანია აღარ დგას. დგანან ნეხვზე. და არ დათმობს ეს ხელისუფლება ჩვენ ხალხთ, არც სასამართლოს დათმობს, არც ადგილობრივ არჩევნებს. მაშინ რა არის გამოსული? მე მეცაც გეტყვით, ივანიშვილი და ქართული ოცნება დღეს არის მთავარი დაბრკოლება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. თუ არ გავთავისუფლდებით ივანიშვილისგან, ევროკავშირში საქართველო ვერ მოხვდება. ეს არის ძალიან ცხადი, მე მგონი ყველა ძალიან კარგად ხვდება. ის პირობები, რომელიც ჩვენ შეიძლება მივიღოთ კანდიდატობასთან დაკავშირებით, იქნება ერთგვარი საგზაო რუკა, როგორ უნდა გათავისუფლდეს საქართველო ივანიშვილისგან. და ეს საგზაო რუკა პირველ რიგში საზოგადოებამ უნდა გამოიყენოს იმისათვის, რომ ჩვენ გავთავისუფლდეთ ამ რეჟიმისაგან. და ეს პირობებიც ჩვენ პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილად უნდა გადავაქციოთ და ამაზე უნდა იყოს მუდმივად მსჯელობა. თუ ჩვენ მივიღებთ რაღაც პირობებს, მე იმედი მაქვს, რომ იმედი არა, სურვილი მაქვს რომ უპირობო იყოს ეს კანდიდატობა, მაგრამ არ მჯერა სამწუხაროდ ამის, იმიტომ რომ ყავს ეს ხელისუფლება და თუ მოხდება ისე რომ ჩვენ მივიღებთ რაღაცა პირობა დადებული კანდიდატობის სტატუსი, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს პირობები შესრულდეს. თუ ეს პირობები არ შესრულდება, ეს იქნება პირდაპირ პუტინის მკლავებში ამ ქვეყნის ჩახუტება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გეთანხმებით სამწუხაროდ და საბედნიეროდ. მადლობა საბაბუაძეს, ლელო საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს და მადლობა ჩვენს მაყურებელსაც, რომელიც იყო ჩვენთან ერთად დაბრუნდებით ზუსტად 3 საათიანი საინფორმაციოს დასრულების შემდეგ პირდაპირ ეთერში დღის სტუმრებით და აქტუალური თემებით. კარგად ჯანდაცვით.